გასაგებია რომ ეხლა არ არის ის წყობა ადრე რო იყო და სახელმწიფო ვერ ჩაერევა ეხლა კერძო ბიზნესის საქმეში და რაღაცა, მაგრამ ჯო რაღაცა ცოტა აი ამ შრომითი ხელშეკრულებებიდან გამომდინარე, როგორ ეხლა მაინტერესებს სახელმწიფო არ უნდა ჩაერიოს იმ საქმე მილიონებს, მე ვფიქრობ რაღაცა გარკვეულწილად უნდა მოხდეს ამ საკითხის მოგვარება. როდესაც კომპანია მილიონებს შეულობს და თანამშრომელს კაპიკებს რო უხდი, სახელმწიფო არ უნდა ჩაერიოს ასეთ საკითხებში? Არ უნდა ჩაერიოს ეს ფარმაცევტული კომპანიები, მილიონებს შეულობენ, აქა და მათხოვრული ხელფასები რო აქვს თანამშრომლებს. ეს ადმინისტრომარი, რა ქვია, ბოდიში და ქსელური მარკეტინგი რო არის, მაღაზიები როა, მილიონებს შეულებ და მათხოვრულ ხელფასებს რო აძლევე? ესე იგი, მიდიხარ მაღაზიაში ანგელოზივით, გოგოები, ბიჭები და დაღურებული სახეებით. ეხლა მეც ეხლა ზოგჯერ შეიძლება გავბრაზებული, მაგრამ რომ წესიერად რო არ მოგემსვა, რა ქნათ იმ საცოდავებმა იმა. ესე იგი, მაღაზია და სამასლარზე ამუშავე. კი, მაღაზიაში, ესე იგი, დამლაგებელიც არის, კასირიც არის, ისიც არის, რა ქვია, კონსულტანტი, ყველაფერი, ტვირთების შემომტანი, ყველაფერი, ნუ დაალაგოს ყველაფერი. თვითონ მილიონებს აკეთებს. თანამშრომ ბიჭო, აი რა არის, რა ქრისტიანობა ესა, რა ქრისტიანობა ესა, აი გეუნების უფრაზე გედოს ყველაფერი, ბოჭი, ქათამი, იკრა, ყველაფერი და ადამიანი ხმელა პური ქონდეს. აი რანაირად გადაგდით ეს ლუკმა პური, რანაირად გადაგდით თქვი, არაკაცებო თქვენა რა. ეხა ვიღაცა იტყვის რომ მაინც უმადურობა ისა ვირას და რას ნიშნავს ბიჭო უმადურო? აი ვასილ მჟავანაძეზე გადაცემას ვაკეთებ სრულიად და ესე იგი ჩემი ენთუზიაზმი. ჯერ რა უთხარი მე ბიზნესმენებს და რა უთხარი მე ქართველებს, რომლებმაც ერთი რეკლამა არ ჩამიდეს ამ გადაცემაში რა. ეს იმ ეპოქის გაცოცხლება და ესე იგი, ერთი ის არის რაღაცა ღვინის კომპანია, არ მინდა ეხა გვარსახელის დასახელება, ციგნები მომიტანა აქა და ფული მიაქვს იმასთან, რა ქვია, იმაში, რა ქვია, ლაშა ბუღაძესთან და ის ციგნები ნაგავში ჩავყარე მერე რა. მე მომიტანა აქ ციგნები და იმა ლაშა ბუღაძე იმაში აპიარებს, ის სოლიდური კომპანია, გაიკეთე უკანე შენი ციგნები, ნაძირალა შენა რა. სხვათაშორის უნდა ვისარგებლო და ერთ-ერთი იმთავობის წარმომადგენელი და თვალსაჩინო სისულელები ვიკასირაძე გარდაიცვალა, კალბათ იცით ეს ქალბატონი, მაშინდელი ჟავანაძის ეპოქიდან მოდის ეს ადამიანი, უდიდეს თანამდებობები ეკავა ამ ადამიანს და მე უსამძირებ ქალბატონი ვიკასირაძის ოჯახს და ეპოქას ვაცოცხლებ და ამას ეგ ჟავანაძის ის კი არ არის აქ აღმატებულ ტონალობაში და უბრალოდ როგორი ურთი, აი როგორი იყო სახელმწიფო ამ ჟავანაძის ეპოქას, ის აქვს დანიშნულება, როგორი სახელმწიფო უნდა შეიქმნას და როგორი არის რეცეპტს ავდებ. იმდენი ფირმა, იმდენი კომპანია, ერთი კუბიბა, რა ქვია, იმ ჟავანაძის დახმარებით გაკეთდა ის მცხეთის სალობიე, დიდი მადლობა ბატონ ალავიძეს, მაგრამ მე ნუ ამტომღაც რა ვიცი, შეწყვით ამ კაცმა ჩვენთან თანამშრომლობა, მაგრამ მადლიერი ვარ მაიც მაკაცის მე. ჩვენ თქვენ ხედავთ აბა ჩვენ ტელევიზიაში რეკლამა არ გადის. უამრავი ყველაზე დიდი რეიტინგი აქვს ჩვენ გადაცემებს. ყველაზე რეიტინგულია. გასაგებია, მე უბრალო ადამიანების სიყვარულით მადლობელი ვარ და ნამდვილად ხო შეიძლება თქვენდალოცილებო იმ ტევე პირველში და იმ გველ პირველში და მთავარზე რომ მიგაქვთ ის რეკლამა, ჩვენც რაღაც გარკვეულწილად უამრავი გეგმები ვაქვს და ვერ ვახორციელებ. არა, ნაცებთან იმიჭო იჭერე საქმე. ესე იგი, ფულები მიაქვთ ნაცებთან, რომ მე საქმე დაიჭირო, რომ მოვიდნენ ხელისუფლებაში, მე ხელი რო არ გვახლონ რა. აი თქვენ რა გონიათ, სანდაცინ იკეთებს. ზოგჯერ აი ფიქრობ, სააკაშვილი მართალი იყო ამათ რო ატყავებდა რა. ესენი არიან მართლა გასატყავებელები რა. რატო იცი, ქართველი კაცი არ ტკივათ ამათ. იშვიათი გამონაკლისის გარდა ბიზნესმენები არის, რა თქმა უნდა, არის საქართველოში. ზოგიერთი მართლა დასაჭერები იყავით თქვენ. თქვენ აძირლებო თქვენა. შენს გარშემო მეზობელი მშიერი კოდება და ერთ ლუკმას არ გაუძლებს. ერთმა ესე იგი დაიწყო ისე ტირილი, მე ვთქარი მე ჩაგირიცხავთ ფულს მეთქი თუ ასე გიჭირთ მეთქი. ამ დროს ესე იგი 600-1000 ლარიანი თვითონა ის იყიდა, ვერტალიოტი იყიდა. ესე იგი მე არ ვიცი, ესე იგი კომპანიები არის ღვინის და იმას რუსეთში ყიდიან ღვინოს და იმას მერე რა ქვია უკრაინელებს ეხმარებიან იმაში ომში. და იქა ბავშვები ფეხებზე კიდიან. ლაშა ბუღაძეები გააპიარეთ, ლაშა ბუღაძეები და ის ციგნები გაიკეთეთ უკან. რაცი,
Rațiigni, rațiigni. Gaivli, Rustavelze, Shekheda, Vama Khalgazeb, Shegeshindeba. Da, e sari diversia, cuernis. E zic, da, agere, sat, ai cult, ai gul mokluliuar, ai Khalgazda, bici, sam turkazis, imiti. E ca, im abesaze, sorry, magaliti, axe. Ikte, am turkazis, turkazis, sicotshelem, turkazis, tauganciru, am gamo guaprizlos. Aman, imito chacera, ez video, am satsodau, makatsma, imito chacera, ez marto misi ojahistui, skiar chacera, ez ari Facebook, meho piradimidan, rapia, ragaca, ez ari socialuri xeli, ari givet televizia, chadoro, ela sena, hata imito gaușui. Gamo saprik, dawe hmarot, halku, amadamian, halki, kuleba, martla. Ce randenic ibuani adamiani, sakartoloși, arazul s-ar copila, da, oveli, beorez, ibuax, da. Deci, imor, itiște, am nerviul obișnuit. Stresi. Stresi, imitor, vai mei imas picrop, sam sahuri ardau cargo, vai mei imas picrop, ragața, ogea, rugul, varcino, vai mei imas. Banki spuli, gata, vihadu, da, vici, ai, arvici, catastrofa. Banki revidaj din, ca.